Aoși, Irakli Garebashvili, da, საქართველოს დელეგაციის შეხვედრების გარდა, კიდევ თქვენ წარმოიდგინეთ რამდენიმე დამამახსოვრებელი ფაქტი და მოვლენაც შედგა. Დავიწყოთ იქიდან, რომ 1500-ზე მეტი დელეგატი დარეგისტრირდა ამ ფორუმზე წელს და იდეაში თავიდანვე აცხადებდნენ, რომ ასეც იქნებოდა. Პოლიტიკოსები მათ შორის ბევრნი იყვნენ, პრემიერ-მინისტრებიც, პრეზიდენტებიც, ცენტრალური ბანკების მმართველები, უმსხვილესი ეკონომიკებიდან ამ პლანეტისა, მაინც მარტო ოლაფ შოლცი იყო წარმოდგენილი, ეთყობა არ დაეზარა და განიავდა, მაგრამ ბოლომდე არ მოუხდა. Ცოტა შვეიცარიული ალპების ჟანგბადი. Ხო, რუსები საერთოდ არ იყვნენ დაპატიჟებული და არც წარმოდგენილნი, არც ჩინელი მილიარდერები იყვნენ. Ნუ ჩინეთის შემთხვევაში თემა კორონავირუსს უკავშირდება ცალსახად და სხვა მიზეზ საქნუმოძებნი. Სხვათა შორის ფორუმის დაწყებამდე PricewaterhouseCoopers-ის გუნდმა გამოკითხვა ჩაატარა განწყობებზე 2023 წელს ბიზნეს ლიდერებში და ცოტა თლათ ოპტიმისტური სურათი ვერ დაიდო. 4000 გამოკითხულიდან 4000 გამოკითხულიდან 73%-მა დაადასტურა, რომ გლობალური ეკონომიკური ზრდის შენელება ძალიან შემდგომი 12 თვის მანძილზე. ეკონომისტების 2/3-მა რეცესიაც მოხდებაო. გერმანიის ვიცე-კანცლერი და ეკონომიკის მინისტრი თლათ შიშობს. Ახალი ეკონომიკური კონფლიქტები იქნებაო და ასევე გერმანიაში შეიძლება იყოს რეცესიაო, მაგრამ ეს რეცესია ყველა შემთხვევაში, ქალბატონებო და ბატონებო, ამბობენ რომ ხანმოკლე იქნება. Არ დარჩა ვალში გაეროს გემდივანი და ანტონიო გუტიერეში საუბრობს აღმოსავლეთის და დასავლეთის მზარდ დაპირისპირებაზე, რაც სამხრეთის და ჩრდილოეთის დაპირისპირებაში გადაიზრდებაო. უთანაბრობა, კრიზისები, ომები, კლიმატური პრობლემები. Problemele care arată catastrofa da nașirul jangis mateba, anu gamona bolcovi. Moclet te da sar cu asta arts mamal. Ursula von der Leyen ma ruseti zatle ulebis manzilze, quelazem zime recesia spirdeba. Camo vida birel patehi, romelis atschadeb sum sairta shurisu energeticul isa agento, tu ganahlebadi energeticis ken arga daovedit, araperi kargi argoșolebao. Să interesu perspective bia, ești polaperi, da, ești ganascadi imponze, rom soplio sruat, gadați cobașia, rom rusul energoresurse bze, sabolot, panuare. Aruci, ger, vercea vihede, bolom de magram, schvada s-a scaroi bicele, rom ruset ma Europis, anu rogot bazris, rogot ce-mi schiduelis, dacă ar fi buget, ci orieta s-a uzdat orțel, da, hlobit, asormos dat miliard dolar am de vermii. Da tu ești tanha, are simartle, mașini rusetis, oficialuri, წყაროების მიერ გამოქვეყნებული ბიუჯეტის დეფიციტი არა 3%, არამედ 8%-ის ფარგლებში. 150 მილიარდი ძალიან დიდი თანხაა. Თქვენ წარმოიდგინეთ რუსეთის ფედერაციისთვისაც კი. Მოგზაურობა გაძვირდებაო. გაძვირდებაო, თორე აგერ ჩემო ძმაო ყოველდღე არ მოგზაურობდეთ. Სადაა მოგზაურობა და კარგი ცხოვრება? Მედიდური, ესეთი მშვიდი და თანმიმდევრული იყო მაინც ჩინეთის წარმომადგენელი ვიცე-პრემიერი ლიუ ჰე, გეგმიურ ეკონომიკაზე ოცნება საქართველოში გააგრძელონო და ჩვენ ჩინელები კერძო სექტორის განვითარებას მივაწვევით და თან 2023-ში ზრდა არ გაჩერდება და გაიზრდება და გაიზრდებაო. Პროგრესსაც არ შევეშვებით და სტაბილურობასაც შევინარჩუნებთ ბოლომდე. ისედაც გადარეულია მსოფლიო და ჩვენ ხო არ ვაკლივართო. Დანარჩენი ჰქონდათ Bloomberg-ზე, CNBC-ზე, სხვა არხებზე გამოსვლები ბიზნესის ლიდერებს მსოფლიოში. Sătă șaqiri șasiadze iqo JP Morgan-is directori Jamie Dimon-i. Mec mișaqirebdi bevrs mis adgilas. Ho da qoeba rom am davoshi vikribebit da mere miliarderebi milionerebs uqobian rogor gznoben tavs soplioshi sašvalo penis zarmomadgenlebio. Sada es sašvalo pena da arsebobs tu ara kidevi sa es aris sakitkhavi. Danarcheni araperi gansakutrebuli tu ar chavtlit pandemiis, mtsvane ekonomikis da rekorduli inflatsiis temebs. Ise dghis es igits iseti ai am dagvari iqo dasataurebuli zogadat Davosis forumi, a ese iqo tanamsholoba danatsevrebul msofrioshi pandemiis shemdgom da Ukrainashi mimdinare omis fonze. Svatshevis Davoshi ar chavida arts Elon Musk. Da amaze jer kidev 30 dekembers datsera Twitter-shi, magari mosatsqeni ambavia es Davosio da მეცო როგორ შეადარა არა ფორმალური მსოფლიო მართლობის შეკრებას გავსო. Მასკს არაკლია მიმდინარე პრობლემები და ეთყობა მათზე კონცენტრირება ამჯობინა, რადგან თავის მოსაწონი ახლა შვეიცარიის ალპებში არაფრით ექნებოდა 2022 წლიდან გამომდინარე. Მოკლედ ამ ყველაფერს მილიარდერების და მილიონერების გარდა ასევე ესწრებოდნენ, როგორც მოგახსენეთ, 50
თავრობის თავმჯდომარე, ანუ პრემიერ-მინისტრი, სხვადასხვა ქვეყნებისა, 56 ფინანსთა მინისტრი, 19 ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და 35 საგარეო საქმეთა მინისტრი. ამერიკა წარმოდგენილი იყო ჯონ კერით, ანუ პრეზიდენტის წარმომადგენელი კლიმატურ საკითხებზე და ასევე ვაჭრობის მინისტრით კეტრინ ტაით. Ho, Christine Lagarde-მა განაკვეთი ევროპაში არ დაიწევსო, ევროპის ცენტრალური ბანკის მართველზეა საუბარი. Ჯერ კიდევ მაღალია ინფლაციური, ეგზოგენური და ენდოგენური ფაქტორებიო. Და როცა ჩაიკითხეს ქალბატონ ლაგარდს, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რა ენდოგენური და ეგზოგენური ზე საუბრობო, საქართველოს ეროვნული ბანკის სახელმძღვანელოებს გადახედეთ, თქვე გაუნათლებლობა. Ბალში არ დარჩა ემოციების მხრივ არც კრისტალინა გიორგევა. სავალუტო ფონდის ქალბატონი თავმჯდომარე ღიად მოუწოდებს დამსწრე საზოგადოებას: ეჰეჰეი, დროულად გაიღვიძეთ თქვენ, ძლიერნო ამა ქვეყნისა დავოში შეკრებილებოლ. Მართლა ესე უთ. Ამ შეშლილი და დაშლილი მსოფლიოს მეტად დანაწევრება და პოლარიზება ხდებაო და რეცესია მსოფლიო ეკონომიკას არ აქვსდებაო. ხო და მასაც კითხეს. ქალბატონო კრისტალინა, ეს პოლარიზება რაღაც ნიშნავსო? ქართული პოლიტიკის სახელმძღვანელოებს გადახედეთ, თქვენ გაუნათლებლებო და გაიგებთ ყველაფერს კარგათო, რასაც ნიშნავს პოლარიზება. არადა, იმდენი ვახსენეთ საქართველო, რომ მართლა კარგი შეხვედრები ჰქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მის ჯგუფს დაოში შეკრებილ საზოგადოებასთან. Panelit cargi გამოვიდა და Irakli Gharibashvili საინტერესო შეხვედრებს დაესწრო. Ორი შეხვედრა არაოფიციალურ ფორმატში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. Იყო ასევე ოფიციალური ლანჩი სახელწოდებით გლობალური თანამშრომლობის ახალი მუხტი. Ასევე მსოფლიო ლიდერების დისკუსიაში მონაწილეობა. Ამ დისკუსიას ერქვა მოლაპარაკებები ახალი ენერგორეალობის თაობაზე. Ასევე კლაუს შვაბის სახელით გამართულ ტრადიციულ მიღებას დაესწრო, სადაც მისი ანუ კლაუს შვაბის მეუღლეც გაიცნო. ირაკლი ღარიბაშვილი აგერ სერბეთის რესპუბლიკის პრეზიდენტს და ასევე შვეიცარიის კონფედერაციის პრეზიდენტსაც შეხვდა. Სხვა შორის ფორუმის დასაწყისშივე იყო შეხვედრა კატარის საინვესტიციო საზოგადოების აღმასრულებელ დირექტორთან, რომელსაც მერე უკვე დაემატნენ კომპანია Stenaline, Carrefour-ი, Citigroup-ი, DP World-ი, Adani ჯგუფი და პირადად გაუტან Adani, ასევე უმთავრესი გერმანული ენერგეტიკული კომპანია RWAG-ის დირექტორი, ACV Power-ის დირექტორი და კიდევ უამრავი სხვა ადამიანი და მათ შორის იყო ეს სხვა შორის შეხვედრა ბიუჯეტისა და ადმინისტრაციის საკითხებში ევროკომისართან იოჰანეს ჰანთან. საიმედო ხალხი ხართ თქვენ ქართველები ევროპისთვისო. აი ესე თქვა ევროკომისარმა და რა ვიცი, ყველა ღმერთმა უსმინოს მას ამ ნათქვამში. იმ ფონზე რომ ამ კვირაში სრულიად ესეთი გათვლილი კითხვით, გათვლილ კითხვაზე პასუხით მოგვიბრუნდა თბილისში დაბადებული სერგეი ლავროვი, რომელმაც ყოჩახ საქართველოს მთავრობას ჩემი პატივისცემა თქვენო და კარგად ახერხებ დასავლეთის ზეწოლას გაუძლოთო და იმდენად კარგად ახერხებთო, რომ შეიძლება, შეიძლება ავია მიმოსვლაც აღვადგინოთო. ისედაც ვერსად დაუფრინავთ და თქვენზე გავლით მაინც ვიფრენთ სადმეო. თან დიდად არც ქართული ავიაციის საქმეა კარგად და ამ კვირაში აგერ ჩვენი საუკეთესო მიმინოც გავაცილეთ უკანასკნელ ვიციერ გზაზე. Ფერის სასაფლაოსკენ. დიახ, ფრენების შესაძლო აღდგენა და ეს გზავნილი ასევე იყო ამ კვირეულის ერთ-ერთი მთავარი განხილვის თემა. ხო, თუ არ ჩავთვლით ბიზინა ივანიშვილის ახალ პროექტს ლაგუნას მიმდებარე ტერიტორიაზე და თავად ლაგუნას საჩუქრად გადაცემას თბილისის მერიისთვის, რომელსაც ალბათ 2024 წლის არჩევნებისთვის გაამზადებენ და შესაბამისად აუშიც წყალს ჩაასხავენ. ისე დასაქმებისთვის 83 მილიონ ლარს დახარჯავს წელს მთავრობა და დიდი ალბათობით ესეც ანკესის ეფექტის მატარებელი იქნება 2024 წლის არჩევნებისთვის. ნახოთ. დავოსიდან საქართველოში დაბრუნებულ მთავრობის თავმჯდომარეს დახვდება შედარებით გამწვავებული ვითარება სამედიცინო სექტორში. საუბარია რეფერალურ ფასებთან დაკავშირებით, თუმცა ეჭვი მაქვს პრემიერ-მინისტრმა იცოდა, რასაც აკეთებდა და ვისთვისაც, თუმცა აი გაცილებით მწვავე დგას საკითხი DRG სისტემის დანერგვასთან დაკავშირებით, რაზედაც უკვე ღიად საუბრობენ სხვადასხვა სამედიცინო მიმართულების წარმომადგენლები და ამ დარგის პროფესიონალები. მის ანუ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის არ ყოფნაში ეროვნულმა ბანკმა
inflațiuri molodinebi șemțirdao და შედარებით გადატეხილია ფასებიო. Ნელა, მაგრამ ეს უკვე სხვათშორის ისახება. Სხვადასხვა იმპორტირებულ საქონელზე ზეთი იქნება თუ სხვა პროდუქტები. Ეროვნული ბანკი ჯერ არა, კიდევ თვენახევარი არის წინ. Ახალი პრეზიდენტის შესარჩევად ეროვნული ბანკის პოსტზე ჯერჯერობით რაიმე ტიპის საჯარო განხილვები არ მიდის, მაგრამ აი კომუნიკაციების კომისია ნამდვილად ემზადება ახალი თავმჯდომარის ასარჩევად და ნახოთ, ნახოთ როგორ დაალაგდება აქაც ვარსკვლავები. Სავალუტო რეზერვები, რომ საქართველოში ისტორიულ მაქსიმუმზეა ეს მოგახსენეთ შემო ბატონო, ეს იცით და თან ბლომა შეისყიდა, ჯერ კიდევ კობა გვენეტაძის მენეჯმენტის ქვეშ ყოფმა ეროვნულმა ბანკმა დოლარი და არა თუ შეავსო დანაკლისი, არამედ თითქმის მიუახლოვდა სავალუტო ფონდის პარამეტრებს რეზერვის კუთხით. სხვათა შორის კარგად დაიწყო ეს კვირა ქართული კომპანიებისთვის, რომლებიც არ იყვნენ, ზოგადად ქართული კომპანიები არ იყვნენ წარმოდგენილნი დავოში, ესეთი ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, რაც არ მგონია მთლად კარგი ამბავი იყო, თუმცა მოდი გადავხედოთ იმ ქართულ კომპანიებს, იმ საერთაშორისო ქართულ კომპანიებს, რომლებიც საკუთარი აქციებით ვაჭრობენ ლონდონის საფონდო ბირჟაზე და ნახოთ მათი ყოველკვირეული შედეგები. საქართველოს ბანკი, BGO, მათი აქციების ღირებულება 1.32 მეასედით გაიზარდა. Ეს ნიშნავს, რომ ამჟამად ერთი აქციის ღირებულება თითქმის 27 გირვანქა სტერლინგია, კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.320 მილიარდ ფუნტ სტერლინგს აღწევს. ბოლო სამ თვეში კომპანიის აქციების მატება 34%-იანია და ერთთვიან ჭრილში ზრდის მაჩვენებელი 5.6% შეადგენს. TBC PLC აქციების ღირებულება ერთკვირიან ჭრილში 3.64 მეასედით არის გაზრდილი, ბანკის ერთი აქცია 22.8 გირვანქა სტერლინგი ღირს და კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.25 მილიარდ ფუნტ სტერლინგია და ბოლო სამ თვეში TBC აჩვენებს 27%-იან ლამის ზრდას და ერთთვიან ჭრილში კი კომპანიის კაპიტალიზაცია თითქმის 4%-ით არის გაზრდილი. Და ბოლოს GCAP-ი, საქართველოს კაპიტალი, რომლის თეგი არის CGO, აქციების ღირებულება 2%-ით არის გაზრდილი, 2% და 4 მეასედი, არ გაბრაზდეს ირაკლი გილაური 4 მეასედზე. ერთი აქციის ფასი 7.5 გირვანქა სტერლინგია, აქციების ფასის ზრდის შედეგად კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 350 მილიონ გირვანქა სტერლინგს უკაკუნებს. ბოლო სამ თვეში კომპანიის აქციების ფასი 22%-ით არის გაზრდილი, ერთთვიან ჭრილში კი 1.5%-იანი შემცირება. რახან ჩვენი კომპანიების მიმდინარე წარმატებები ლონდონის საფონდო ბირჟაზე გადმოვეცით. მოდი ერთგვარად დავრჩეთ ამ თემაში და გავაგრძელოთ შემდეგი ამბავი და შემდეგი სტატისტიკა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად 2022 წლის განმავლობაში საერთაშორისო ვიზიტორებმა ქვეყანაში 3.5 მილიარდი დოლარი დახარჯეს. ეს 2021 წელთან შედარებით 182%-იანი მატებაა. შემოსავალი პანდემიანდელ პერიოდსაც აღემატება. აქამდე საქართველოს ტურიზმის სექტორის მიერ გენერირებული მაქსიმალური შემოსავალი 2019 წელს იყო და ეს იყო 3.2 მილიარდი დოლარი. ტურიზმის შემოსავლების მატება სავარაუდოდ თავად ამ სექტორის აღდგენასთან ერთად რუსეთიდან შემოსულ მიგრაციულ ტალღას უკავშირდება. ცხადია, რადგანაც ეროვნული ბანკის მონაცემებით 2022-ში ტურიზმის სფერომ ყველაზე დიდი შემოსავალი 891 მილიონი დოლარი სწორედ რუსეთის მოქალაქეებისგან მიიღო. ყველაზე მეტი მილიონი ვიზიტი 11-ის ანგარიშიდან გამომდინარე საქართველოში სწორედ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებმა განახორციელეს. 726.000 ვიზიტით 11-ის შედეგებით მეორე ადგილზე თურქეთია, ხოლო მესამეს კი სომხეთი იკავებს 666.000 ვიზიტორი. ეროვნული ბანკის საერთო მონაცემებს ტურისტული შემოსავლები ქვეყნების მიხედვით აი ესე ნაწილდება, ქალბატონებო, მოდი ერთად გადავხედოთ. რუსეთის ფედერაცია, როგორც გითხარით, 891 მილიონი, მას მოყვება თურქეთი თითქმის 400 მილიონი, 323 მილიონი ევროკავშირზე მოდის, უკრაინაზე 282, მას მოყვება ისრაელი, დაგენაცვლეთ ძმებოდა დებო, ბელარუსი, საუდის არაბეთი, სომხეთი, სავატანემ, აზერბაიჯანი, ირანი და დანარჩენი ქვეყნები ერთად არის 589 მილიონი დოლარი. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული აი ამ ანგარიშის თანახმად 2022 წელს საქართველომ ყველაზე დიდი ტურისტული შემოსავალი, იცით რომელ თვეში? აგვისტოში მიიღო, ხო არ გაგიკვირდათ არანაირად, რაც ერთ თვეში 523 მილიონ დოლარს შეადგენს.